სააგენტოს. ჩემ ყველა საინტერესოა, ჩემთვის ამას სამინისტრო როგორ მოახერხებს, ანუ ამ ადამიანების. ბატონი სედარსუბარი უკვე სატელეფონო ხაზზე ყავს. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით და მოგესალმებით თქვენს მსმენელებს. დიდი მადლობა დრო რომ გამონახეთ და თუ შეიძლება გვიამბოთ სააგენტოს შესახებ, დევნილთა საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტო. რას ნიშნავს, რა ტიპის სააგენტო იქნება, რა პრიორიტეტები გაქვთ, როგორი ხედვა და სტრატეგია გაქვთ შემუშავებული და რას შესთავაზებთ დევნილებს? პირველ რიგში რამ განაპირობა ამ სააგენტოს ჩამოყალიბების აუცილებლობა? დღეს საქართველოში სიგარების ზღვარზე რო ავიღოთ, სიგარების ზღვარს თუმატყოფი დევნილების რაოდენობა პროცენტულად ორჯერ აღემატება ქვეყნის დანარჩენი მოსახლეობის იმ რაოდენობას, რომელიც სიგარების ზღვარს გომოწარიან. იგივე შეგვიძლია ვთქვათ უმუშევრობაზე და აი სწორედ ამ განაპირობა რომ რაღაცნაირად გვიზრუნა იმაზე რომ დევნილებს გაუჩნდეთ შემოსავალი, მათ შეძლოთ ოჯახების რჩენა და მონაწილეობა მიიღონ ქვეყნის ეკონომიკურ ცხოვრებაში და განვითარებაში. ანუ თუ კი დღეს აქამდე მთავარი პრიორიტეტი იყო მათი საცხოვრებლით უზრუნველყოფა და ეს პრიორიტეტი ძალიან კოჭლობით მუშაობდა, ახლა ახალი პრიორიტეტი არის რომ საცხოვრებლით უზრუნველყოფასთან ერთად მათ ჰქონდეთ შემოსავალი, რომ ისინი არ გავიდნენ სოციალურად დაუცველთა კატეგორიაში მუდმივად და არ იყვნენ შემოყრებული მხოლოდ ან სოციალურად დაუცველის დახმარების, ან დევნილის დახმარების და ეს არ იყოს მათი ერთადერთი არსებობის წყარო, არამედ მათ ჰქონდეთ შემოსავალი. და რა გაკეთდება ამისთვის ბატონო სოზარ? კონკრეტული გეგმა თუ არსებობს? სწორედ ამისთვის შემუშავდა შეიქმნა სააგენტო, რომელიც არის გამოყოფილი ბიუჯეტიდან გარკვეული თანხები, დონორები გვეხმარებიან და დონორებიდან მოდის თანხების მოძიება და პლუს მუშავდება პროგრამები, რომლებიც განხორციელდება არა მხოლოდ სამინისტროს და დონორების ხარჯებით, არამედ სხვა უწყებებთან მჭიდრო კოორდინაციით, მაგალითად როგორც არის სოფლის მეურნეობის სამინისტრო, როგორც არის ეკონომიკის სამინისტრო, ინფრასტრუქტურის სამინისტრო, განათლების სამინისტროსთან ერთად გავაკეთებთ გარკვეულ გადამზადებებს, პროფესიულ ტრეინინგებს, რომ ადამიანებმა შეიძინონ პროფესია. ახლა მოგიხსენებათ, ჯერ ისედაც საბჭოთა პერიოდში შეძენილი ცოდნა ხშირ შემთხვევაში დღევანდელ ვითარებაში არაადეკვატურია და მით უმეტეს თუ ადამიანი ამდენი წლის განმავლობაში მოწყვეტილი იყო სამუშაოს და დევნილების აბსოლუტური უმრავლესობა თვითდასაქმებულების გარდა სწორედ ასე იყო, მათ შეიძლება სჭირდებოდათ გარკვეული გადამზადება. აი ამ უამრავი მიმართულებაა, რომელზეც ვაპირებთ მუშაობას. ანუ რეალურად პირველ რიგში მოხდება აღრიცხვა ამ უმუშევარი ადამიანების და მათი პროფესიული ცოდნის შესწავლა, რა იციან და რა მიმართულებით უნდა გადაკვალიფიცირდნენ. ეხლა 300,000 ადამიანის აღრიცხვა და მათი პროფესიის შესწავლა ვერ მოხდება, მაგრამ გარკვეული კვლევა მიმართულებით ჩატარდება ბუნებრივია, პარალელურად მივიღებთ განაცხადებს თქვათ ადამიანებისგან, რომლებსაც აქვს გარკვეული იდეები, როგორ ხერხონ თავისთვის გარკვეული შემოსავლის გაჩენა ან პირიქით რაღაცა საწარმოოდ გაკეთება, რომელიც დაასაქმებს არა მხოლოდ ამ ადამიანს, არამედ შეძლებს არაერთი სხვა ადამიანის დასაქმებასაც. აი ამ ნაწილში შეიძლება ასე ვთქვათ, აწარმოოს საქართველოს მინი მოდელი იქნება, მაგრამ ეს მხოლოდ ერთი მიმართულებაა. მეორე მიმართულება, როგორც ვითხარით, გადამზადება, სოფლის მეურნეობის პროგრამები, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ამავდროულად, როდესაც ვლაპარაკობთ სხვა უწყებებთან კოორდინაციაზე, სახელმწიფო უწყებებთან კოორდინაციაზე და თანამშრომლობა, იქ არის სწორედ გათვალისწინებული გარკვეულად დევნილებისთვის ხელშეწყობა დასაქმებაში, რომ ვთქვათ იმ პროექტებში, რომლებიც აქვს სხვა უწყებებს, დევნილებს შეუწყობთ დასაქმებაში და თუ იქ გამოიკვეთა, რომ გარკვეული კვალიფიკაციის ადამიანი სჭირდებათ, ჩვენ დავეხმარებით დევნილებს, რომ ამ კვალიფიკაციის შეძენა დავეხმაროთ და ufinansot თუ საჭიროა, რომ მათ გავაძრულდეთ მუშაობის დაწყება. ბატონ სოზარ და ხო არ გულისხმობს ეს, რომ ანუ პრიორიტეტი იქნება დაუშვათ, როდესაც ორი თანაბარი ცოდნის და კვალიფიკაციის ადამიანი იქნება, ერთი დევნილი და ერთი არადევნილი, დაუშვათ, თუნდაც ადგილობრივი მოქალაქე, პრიორიტეტი შეჭრდება დევნილ მოქალაქეზე, რაღაც ამ ტიპის იმასთან ხო არ გვექნება საქმე? მე რაც აქამდე ვილაპარაკე, სწორედაც რომ გამორიცხავს ანუ მე ვამბობ ზუსტად იმაზე, რომ იქნება პრიორიტეტი, რომ კვალიფიკაცია გაეზარდოთ, რომ თანაბარ კონკურენციაში გავიდნენ. თუმცა ზოგიერთ შემთხვევებში, როცა შეიძლება პირდაპირ ვთხოვოთ კომპანიებს, როცა ლაპარაკი არა კვალიფიკაციაზე, არამედ უბრალოდ მუშაზე და ასე შემდეგ, გარკვეული ადამიანები
დასაქმონ, მაგრამ ამას არ ექნება ძალიან დიდი ესეთი ხშირი შემთხვევას არ ექნება. გარკვეული პოზიტიური დისკრიმინაცია, როდესაც განსაკუთრებით მოწვევა ჯგუფებზე გვაქვს ლაპარაკი, თავისთავად არ არის ცუდი და ისეთი მიღებული პრაქტიკაა, მაგრამ ამას ბუნებრივია არ უნდა ქონდეს და არც მიეცემა ძალიან ფართო ხასიათი მიეცემა იმას, რომ ადამიანებს მიუცეთ ხელში ანკესი, რომ ისწავლონ თევზაობა. ეს არის ნამდვილად ეს მართლა მისასალმებელი. ბატონ სუზარ, ვადები მაინტერესებს ყველაზე ძალიან. ბატონ სუზარ, იქნებ ვადებზე გუჩათ, ანუ აი რა ვადებზე აპირებთ ამ პროექტის გათვლას, ანუ როდის დაიწყება ეს პროექტი და როდის იქნება ანუ პირველი შედეგები. 2015 წლის იანვრიდან ჩათვალეთ, რომ პროექტი იწყებს მუშაობას, გუნდი უკვე შედგენილია, რომელიც მუშაობს, გეგმებზე მუშაობა დაწყებულია, ხოლო დასასრული ამზე ლაპარაკი ამ წუთში გამიჭირდება, იმიტომ რომ ეს არ არის თქვა რამდენი ერთწლიანი და ორწლიანი პროექტი, ეს იქნება გრძელვადიანი პროექტი, რაც მალე მოხდება უთანასწორობის აღმოფხვრა, რომელიც არის დევნილებსა და დანარჩენ მოსახლეობის შორის მით მალე